მოცემული გვაქვს shx ფუნქცია, რომელიც არის 1/4 x-ის მეოთხე ხარისხი მინუს 4x კუბი პლუს 24x კვადრატი და გვაინტერესებს მოცემული ფუნქციის შემთხვევაში აქვს თუ არა მას და სად აქვს ეგრეთ წოდებული გადაღუნვის წერტილი. ან წერტილები, ხო? არ ვიცით. ეს ყველაფერი დამოკიდებულია შემთხვევაზე, ამიტომ მოდი განვიხილოთ ეს შემთხვევა. თუმცა, პირველ რიგში მოდი კიდევ ვახსენოთ, რა არის გადაღუნვის წერტილი. პირველ რიგში გადაღუნვის წერტილი არის მაკავშირებელი ფუნქციის ამოზნექილი ინტერვალისა და ჩაზნექილი ინტერვალისა. აი სწორედ ეს წერტილი არის ამ შემთხვევაში გადაღუნვის წერტილი. ან პირიქით, ესე იგი ჩაზნექილობიდან თუ გადავდივარ ამოზნექილობაში, აქაც ბუნებრივია მათი შემხვედრი წერტილი არის გადაღუნვის წერტილი. აქედან გამომდინარე ჩვენ გვაინტერესებს მოცემულ ფუნქციას გააჩნია თუ არა ამოზნექილი და ჩაზნექილი შუალედი და მეორე რიგის წარმოებული იცვლის თუ არა ნიშანს. უფრო მარტივი დეფინიცია ამ ყველაფრისა იქნებოდა, რომ აგვიღოთ ჩვეულებრივ მეორე რიგის წარმოებული, ანუ ჟ-ის მეორე რიგის წარმოებული როდის იცვლის ნიშანს. და რატომ? ეს არის ყველაზე ეფექტური და ყველაზე სწრაფი. გამომდინარე იქიდან, რომ აი ავიღოთ ესეთი ფუნქცია. აი ეს წერტილი არის გადაღუნვის, ხო, მიახლოებით. მაგრამ ვიზუალურად რო წარმოვიდგინოთ, რა არის მეორე რიგის წარმოებული ჟ-ი. ეს არის მომენტი, როდესაც საუბარი გვაქვს მხებთან ნაკადზე. აი ამ შემთხვევაში მხებთან ნაკადი მცირდება. ეს იმას ნიშნავს, რომ მეორე რიგის წარმოებული ამ ინტერვალში არის უარყოფითი. მეორე რიგის წარმოებული ჟ-ი ნაკლებია ნულზე, იმიტომ რომ წარმოებულთა ნაკადი უარყოფითია, შემდგომში უფრო მეტად უარყოფითია და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მეორე რიგის წარმოებული ყოფილა ნაკლები ნულზე. მაგრამ, როდესაც ამ წერტილს გავსდებით, წარმოებულთა ნაკადი უარყოფითია, შემდგომში ნაკლებად უარყოფითი, ანუ ამ შემთხვევაში მზარდ წარმოებულთა ნაკადზე მაქვს საქმე. და აი ესე, როცა ნულის ტოლი გახდება, ნულის შემდეგ ის ისევ მზარდი ხდება და დადებითიც ხდება. აქედან გამომდინარე, რადგან მზარდია აი ამ მხებთან ნაკადი, ეს იმას ნიშნავს, რომ მეორე რიგის წარმოებულიც ყოფილა დადებითი. და რადგან ეს წერტილი იყო მომენტი, როდესაც მეორე რიგის წარმოებული უარყოფითიდან დადებითში გადავიდა, ესე იგი მოცემული წერტილი ყოფილა გადაღუნვის წერტილი. ამიტომ შეგვიძლია ჩვეულებრივ რომ მოცემული ფუნქციის მეორე რიგის წარმოებული ვიპოვოთ და რა თქმა უნდა რიცხვით ღერძზე შევაფასოთ ის სად იცვლის ნიშანს. ეს არის და ეს, მეტი არაფერი. ანუ ფაქტობრივად მე თუ გავაწარმოებ ამ ფუნქციას, ანუ თუ მაინტერესებს რისი ტოლია ჟ'(x)-ისა, შემიძლია ჩვეულებრივ 4 გადმოვიტანო წინ და მექნება x-ის კუბი 1/4 მაძლევს 1-ს, ამიტომ მოდი 1-ს აღარ დავწერ, მინუს 3/4 12 x კვადრატი პლუს 48x. ამის შემდეგ გვაინტერესებს მეორე რიგის წარმოებული 3x კვადრატს მინუს 24x პლუს 48. და სწორედ გვაინტერესებს მოცემული ფუნქციის შემთხვევაში სად გვაქვს ეგრეთ წოდებული უარყოფითობა, სად გვაქვს დადებითობა, სად გვაქვს ნული, მაგრამ ეს რო შევაფასოთ, ჯობია რომ მოცემული გამოსახულება ჯერ ნულს გავუტოლოთ და შემდგომში რიცხვით ღერძზე განვიხილოთ მისი უარყოფითობა და დადებითობა. შემიძლია ყველაფერი შევკვეცოთ 3-ზე, იმიტომ რომ ყველაფერი იყოფა 3-ზე, მექნება x კვადრატს მინუს 8x პლუს 16 უდრის 0-ს და ძალიან სასიამოვნო შემთხვევა, იმიტომ რომ დაგვიждდა სრული კვადრატი, x მინუს 4-ის სრული კვადრატი დაგვიждდა, რომელიც უდრის 0-ს. ამის შემდეგ ბუნებრივია შემიძლია კვადრატი მოუხსნა, იმიტომ რომ 0-ზე მაქვს საუბარი, ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე შემიძლია მოუხსნა კვადრატი. ანუ მექნება x მინუს 4 უდრის 0-ს, ესე იგი x უდრის 4-ს. ანუ ფაქტობრივად, როცა x უდრის 4-ს, ამ შემთხვევაში მოცემული ფუნქციის მეორე რიგის წარმოებული ხდება ნულის ტოლი. ამიტომ ახლა მოდი ვნახოთ რა ხდება რიცხვით ღერძზე. ესე იგი რა ხდება 0-მდე, კი არა და 4-მდე და რა ხდება 4-ის შემდეგ. ანუ რა ხდება ფუნქციის 0-მდე, მეორე რიგის წარმოებულის 0-მდე და მეორე რიგის წარმოებულის 0-ის შემდეგ. ნუ ცოტა უცხო ჟღერს, იმიტომ რომ 4 არის ფუნქციის 0. ცოტა უცნაურად ჟღერს, როგორ შეიძლება 4 იყოს 0. მაგრამ როცა x-ი 4-ის ტოლია, ამ შემთხვევაში მოცემული ფუნქციის მნიშვნელობა ხდება 0-ის ტოლი. აი აქ x-ის ნაცვლად 4-ო ჩასვათ, ბუნებრივია ჟ მეორე შტრიხი x-ისა უდრის 0-ს. ამიტომ ეს უნდა გავიაზროთ. მოდი კიდევ ერთხელ ვიტყვი, იმიტომ რომ რაღაცა არ მომეწონა ჩემი ნათქვამი. ესე იგი, რატომ არის 4 აი ამ ფუნქციის 0?
როცა x უდრის 4-ს, ბუნებრივია აქ რომ ჩავსვამ x-ის ნაცვლად 4-ს, მივიღებ მოცემულ გამოსახულებას 0-ის ტოლს. ანუ მოცემული გამოსახულების მნიშვნელობა გახდება 0-ის ტოლი. ამიტომ მინუს უსასრულობიდან 4-მდე ინტერვალში შევაფასოთ ეს ფუნქცია და ჩავსვათ ნებისმიერი რიცხვი მინუს უსასრულობიდან 4-მდე შუალედში. აი სიტყვაზე 0 ჩავსვათ. ეს არის ყველაზე ადვილად შესაძლებელი. 3x კვადრატი 0-ია, მინუს 24x-იც 0-ია, იმიტომ რომ x-ებს შეიცავს ორივე და გამომივიდა 48. ანუ დადებითია ფაქტობრივად აი ამ ინტერვალში, მაგრამ 0-ს მოდი წავშლი, რა ვიფიქროთ რომ 0-დან 4-მდე შუალედზე მაქვს საუბარი. ესე იგი მინუს უსასრულობიდან 4-მდე შუალედში ფუნქციის მეორე რიგის წარმოებული არის დადებითი. მაგრამ მოდი ვნახოთ რა ხდება 4-დან პლუს უსასრულობამდე. ესე იგი 4-დან პლუს უსასრულობამდე ინტერვალში რას აკეთებს ფუნქციის მეორე რიგის წარმოებული. ავიღოთ რაიმე, აი სიტყვაზე 5 ავიღოთ, ყველაზე ახლოს არის იგი 4-თან. ამიტომ შესაძლებლად ადვილია, იმიტომ რომ დიდი რიცხვები გვაქვს. 3-ჯერ 5-ის კვადრატი არის 3-ჯერ 25, ანუ 75, რომელსაც აკლდება 24-ჯერ 5, ანუ 120 და შემდგომში ემატება 48. მოდი დავაწყლოთ 48 და 75. ეს არის 8 და 5, 3. ანუ გამოგვივიდა 123 მოკლედ, 123-ს მინუს 120 და დამეჯდა 3. ესე იგი მოცემულ ინტერვალშიც ფუნქციის მეორე რიგის წარმოებული ყოფილა მეტი 0-ზე. მაგრამ უცნაური ის არის, რომ ამ შემთხვევაში ნიშანის ცვლილება არ მაქვს მეორე რიგის წარმოებულში. ანუ 4-მდე იყო დადებითი, 4-ის შემდეგაც დადებითია, 4-ში გახდა 0-ის ტოლი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ამ წერტილში ფუნქციის მნიშვნელობა გახდა 0-ის ტოლი, მან მაინც არ შეიცვალა ნიშანი. ესე იგი ფუნქციას არ აქვს ეგრეთ წოდებული გადაღუნვის წერტილი, და ვერ ვიპოვეთ სამწუხაროდ. 4 იყო ერთადერთი კანდიდატი, როდესაც შეიძლება ფუნქციას ქონოდა გადაღუნვის წერტილი, აი სიტყვაზე აქ რომ უარყოფითი ყოფილიყო, აქ რო დადებითი ამ პირიქით. აქ რო ყოფილიყო უარყოფითი და აქ დადებითი, ამ შემთხვევაში ბუნებრივი 4 იქნებოდა ფუნქციის გადაღუნვის წერტილი, მაგრამ როგორც ხედავთ, დადებითია 4-მდე და 4-ის შემდეგაც, ამიტომ ფუნქციას გადაღუნვის წერტილი არ გააჩნია.